მოგესალმებით, მე ლევან მოლაშვილი ვარ, ეს კრიპტო ფერმერის არხია და დღეს ვისაუბრებთ Binance-ის ბირჟაზე. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ დეტალურად გავვლით Binance-ის ფუნქციონალს. ჩვენ ვისაუბრებთ თუ როგორ არის შესაძლებელი კრიპტოვალუტის ყიდვა Binance-ზე, ასევე ვნახავთ თუ როგორ შეიძლება გადავცვალოთ ერთი კრიპტოვალუტა მეორეში ძალიან მარტივად, გავვლით ეგრეთ წოდებულ საფულების გაყოფილებას და ასევე შევეხებით კრიპტო ტრეიდინგს. სანამ დავიწყებთ უშუალოდ ჩვენ შეხვედრას, მე გირჩევთ რომ გადახედოთ ვიდეოს ქვემოთ არსებულ ლინკებს. თუ კი ჯერ არ ხართ რეგისტრირებული Binance-ის ბირჟაზე, შეგიძლიათ გამოიყენოთ ქვემოთ არსებული ბმული, ამ ბმული თქვენ მიიღებთ გარკვეულ ბონუსებს და დაკლებულ თვითონ სხვა პროცენტებს ტრეიდინგზე. ასევე, თუ კი გნებავთ მიიღოთ ეგრეთ წოდებული კრიპტო სიგნალები და სიახლეები, შეგიძლიათ გამოიწეროთ თვითონ ჩვენი სისტემა, ჩაწეროთ თქვენი იმეილი და ტელეფონის ნომერი და დაახლოებით კვირაში ერთხელ, ორ კვირაში ერთხელ მიიღებთ ყველაზე მნიშვნელოვან ინფორმაციას კრიპტო სამყაროს, კრიპტო სამყაროში მიმდინარე მოვლენების შესახებ და ასევე კრიპტო სიგნალებს. რაც შეეხება ჩვენ Facebook ჯგუფს, ასევე შეგვიძლია ჩემოგვერთეთ კრიპტო ფერმერის Facebook ჯგუფში, სადაც ვდებთ ხოლმე ფიქრობ საინტერესო ინფორმაციას კრიპტო სამყაროს შესახებ, ზოგადად ტრეიდინგის, Binance-ის და farming-ის შესახებ. ეს შესავალს რაც შეეხება, ეხლა უკვე შეგვიძლია გადავინაცვლოთ უშუალოდ Binance-ის ბირჟაზე. გადავლოთ თვალი Binance-ის ფუნქციონალს, ჩვენ თითოეულ განყოფილებას დეტალურად გავივლით. პირველი ნაწილი ეს არის მაშენდეგ რაც უკვე რეგისტრაცია გაკეთებული გვაქვს. პირველი ნაწილი ეს არის Buy Crypto განყოფილება. ეს არის განყოფილება საიდანაც ჩვენ შეგვიძლია რომ შევიძინოთ კრიპტოვალუტები. Buy Crypto განყოფილება 4 კატეგორიას მოიცავს. ეს არის ბანკით გადარიცხვა, ჩვენ რომ თანხით გადაურიცხოთ Binance-ის ოფიციალურ ანგარიშზე და აი ესე შევიძინოთ კრიპტოვალუტა. მეორე ეს არის კრედიტ და დებიტ კარდ განყოფილება. საიდან შეგვიძლია რომ ჩვენი საკრედიტო თუ სადებეტო ბარათებით შევიძინოთ კრიპტოვალუტები ჩვენთვის სასურველი. P2P ტრეიდინგი, ბევრსათვის ცოტა უცნაური სახელწოდების თვითონ გაყოფილება, ეს არის people to people ტრეიდინგი. ანუ მომენტი, როდესაც ადამიანები უკავშირდებიან ერთმანეთს და პირდაპირ კერძო პირისაგან ყიდულობთ კრიპტოვალუტას, ან კერძო პირზე ყიდით კრიპტოვალუტას. რა თქმა უნდა, ეს სისტემა დაზღვეული არის თავად Binance-ის მიერ და როგორც წესი, გამორიცხულია ხოლმე ესე ვთქვათ უსიამოვნო შემთხვევები. და ბოლო ნაწილი third-party payment-ი მესამე მხარის მიერ ჩაშენებული გადახდა, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მესამე მხარეს გამოვიყენებთ გადახდის განსახორციელებლად. პირველი ბანკ დეპოზიტ განყოფილება, ეს არის განყოფილება, სადაც ჩვენ შეგვიძლია რომ ავირჩიოთ კრიპტოვალუტა, პირველში ავირჩიოთ ესე ვთქვათ თანხა, პურა თანხითაც გვინდა რომ შევიძინოთ კრიპტოვალუტა, ან ხოლმე ამერიკულ დოლარს ავირჩიოთ, რა თქმა უნდა. მიუთითოთ თვითონ თანხა, პურა თანხი ჩარიცხვა გჭირდება ანგარიშზე, მინიმუმი აქ $50-ია, მაქსიმუმი $5000. შემდეგ განყოფილება ზოგადად დავაწყებით, უკვე უნდა ჩავწეროთ ჩვენი ბანკის სახელწოდება, ეკაუნტის ნომერი, ამის შემდეგ უკვე ჩვენ გვექნება შესაძლებლობა და Binance-ი ჩვენ მოგცემს ფინანსურ ინფორმაციას თუ სად უნდა ჩავრიცხოთ ჩვენ თანხა. ანუ ეგრეთ წოდებული ორდერი გახსნილი იქნება. ანუ Binance-ი დაელოდება ჩვენგან თანხის მიღებას. ჩვენ უნდა მივიდეთ ბანკში, ჩავრიცხოთ თანხა და დავალოდოთ დაახლოებით 2-3 დღეში ჩვენი საბანკო გადარიცხვა აისახება Binance-ის საბანკო ანგარიშზე. 2-3 დღე როგორც წესი მაქსიმალური ინფორმაცია. ეს განყოფილება დიდად მომხიბლავი არ არის. მე არ ვიყენებ განყოფილებას, ამ განყოფილებას, ასე რომ მომიტევეთ თუ ესე ვთქვათ, რაიმე ბოლომდე დეტალურად ზუსტად ვერ მოგახსენეთ, იმარტივი მიზეზის გამო, რომ ძალიან დიდი პროცენტებია გადასახდელი. ნუ საერთო ჯამში რაც დავიანგარიშე, არ თუ ისე მომხიბლავი სიტუაცია იყო იმ კუთხით, რომ ბანკი საკმაოდ დიდ პროცენტს იღებდა, შეიღებდა ასევე შუამავალი ბანკი დაზღვევისათვის საკმაოდ დიდ თანხას და მაგთან გამომდინარე მინიმუმ დაახლოებით $30-$35 საქართველოსთან იყო საკომისიო უბრალოდ აგზავნის ღირებულება და დიდად მომხიბლავი ჩემთვის არ ჩანდა. სწორედ ამიტომ გადავინაცვლოთ მეორე განყოფილებაზე, კრედიტ დებიტ კარდ განყოფილება, რომელზედაც თავიდანვე მოგახსენებთ, რომ ვერ არის ძალიან ისეთი დაბალ პროცენტიანი საშუალება, თუმცა პირველი ვარიანტისგან განსხვავებით ძალიან კომფორტულია. გაცილებით კომფორტულია. თქვენ დაგჭირდებათ უბრალოდ ბარათი იმისათვის, რათა შეიძინოთ კრიპტოვალუტა. შეგიძლიათ ნებისმიერი ბანკის, ნებისმიერი ტიპის ბარათი იქონიოთ, მნიშვნელობა არ აქვს ლარი იქნებაზე თუ დოლარი, თუმცა დოლარს გირჩევთ უფრო მეტად კონვერტაციის ხარჯისგან თავი რომ დავიზღვიოთ. აქ მინიმუმი თანხა არის $15, იმისაც რათა შევიძინოთ კრიპტოვალუტა, შეგვიძლია ავირჩიოთ სასურველი ვალუტა, აი აქ ჩამონათვალში. ჩამონათვალი საკმაოდ რთელია, თუმცა არის გარკვეული კრიპტოვალუტები, მაგალითად ლაიტკოინი, რომელიც ჩვენ ჩამონათვალში არ გვხვდება. შეგვიძლია ავირჩიოთ სასურველი ვარიანტი, ამ შემთხვევაში ბიტკოინი ავირჩიოთ, კონტინიუღლად დავაკლიკოთ. აი აქ დაგჭირდებათ თქვენი ბარათის დამატება, ანუ 16 ნიშნაკო
მოდის დამატება, მე უკვე დამატებული მაქვს რეალურად. შემდგომში continue-ულად დავაკლიკავთ და აი აქ უკვე დაიწყება წამების ჩატვირთვის პროცესი. აქ მიუთითებთ ჩვენი ბარათის ბოლო 4 ნიშნად ციფრს, 3 ნიშნად ციფრს უკაცრავად ეგრეთ წოდებულ CVV 2 კოდს, რომელიც ბარათის უკანა მხარეს არის მოცემული. Და ოკეი ღლაკს დავაწვევით. 6 წამი არის ხოლმე როგორც წესი გაჩერებული ფასი. 6 წამის განმავლობაში confirm თუ დავაკლიკავთ, ეს კრიპტოვალუტა შეძენილი იქნება ჩვენ შემთხვევაში. ერთი რაც მინდა მოგახსენოთ პრაქტიკიდან გამომდინარე, სადებეტო და საკრიპტო ბარათი ბიტკოინ ანუ ვალკრიპტო შეძენა ცოტა ძვირისი ამოვნება. როგორც დავიანგარიშე დაახლოებით $1000-ზე მეგონი $30 ფარგლებში გამოვიდა. საკომისიო ჩეულებრივად $15-ზე დაახლოებით 30 ცენტს იღებს ტრანზაქციის საკომისიო, საბარათე ტრანზაქციის საკომისიოს და ამასთანავე თქვენ $15 კრიპტოვალუტის ნაცვლად იღებთ დაახლოებით $14.78 საუდენობის კრიპტოვალუტას. შეიძლება რამოდენიმე ცენტი შეცდომა მქონდეს, ბოდიში ქირთით მომიტევთ, თუმცა დაახლოებით ეს სიტუაცია იქნება. Ну ძალიან უხეშად რომ თქვა, დაახლოებით აი $15-ში 60 ცენტი პლუსი ესე ვთქვათ, ანუ გვეკარგება უბრალოდ ტრანზაქციაში. თუმცა დაანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ყველაზე კომფორტულია, არავის შეწუხება არ ჭირდება, გვაქვს ბარათი და პირდაპირ ვაკლიკავთ და ვყიდულობთ კრიპტოვალუტას. მესამე ნაწილი P2P ტრეიდინგი არის ყველაზე უფრო დაბალ პროცენტიანი სისტემა იმისაც, რათა კრიპტოვალუტა შევიძინოთ. ეს არის სისტემა, რომლის დახმარებითაც ჩვენ შეგვიძლია მარტივად სხვა ადამიანისგან ვიყიდოთ კრიპტოვალუტა. რა თქმა უნდა, არსებობს თვითონ სისტემები, მაგალითად ჩვენ ჯგუფშიც ძალიან ბევრი ადამიანი არის ეგრეთ წოდებული კრიპტოვალუტჩიკები, რომლებიც ყიდიან და ყიდულობენ კრიპტოვალუტას. აი როგორც დოლარი და ევრო სავალუტო, მაგალითად ეს ვთქვათ ჯიხური არის, რომელიც ყიდის და ყიდულობს დოლარსა და ევროს. იგივე სისტემა არის ჩვენთან ბროდ კრიპტოვალუტებთან მიმართებაში. ოღონდ, განსხვავებით აი ესეთი თვითონ ვთქვათ ჯგუფში გაცნობილი ადამიანისაგან, რომელსაც მეტროსთან უნდა შევხვდეთ და ასე შემდეგ, რეალურად Binance-ის P2P ტრეიდინგი ჩვენ გვაზგებს გაუგებრობებისაგან. ანუ სისტემა მარტივია. ჩვენ შეგვიძლია შევიძინოთ სხვა ადამიანისაგან კრიპტოვალუტა, ჩვენ მას ვურიცხავთ თვითონ თანხას, ესე ვთქვათ, თავის საბანკო ანგარიშზე. ეს არის საქართველოს ბანკი, TBC ბანკი, აქ მითითებული ეს ინფორმაცია და რა თქმა უნდა ვნახავთ. ხოლო ის შესაბამისად აგზავნის კრიპტოვალუტას ჩვენი Binance-ის ანგარიშზე. Binance-ი ყინავს მის ანგარიშს რაღაც დონეზე, იმისაც, რათა არ მოხდეს გაუგებრობა. გაუგებრაში გულისხმობ იმას, რომ ჩვენ ფული ჩაურიცხოთ და იმან კრიპტო არ ჩაგვირიცხოთ. ანუ ეს მომენტი პრაქტიკულად დაზღვეულია Binance-ის მიერ. და საერთო ჯამში, როცა ჩვენ დავადასტურებთ და ნახავს Binance-ი, რომ ჩვენ მივიღეთ მისგან თანხა, მას ეკნება წვდომა უკვე სრულად თვითონ ისქვათ ყველაფერზე. ეს როგორ ხდება? პირველში შეგვიძლია აუჩიოთ ვალუტა, ძალიან მაგარია, რომ აქ ქართული ლარი უკვე მიმოქცევაში არის, შეგვიძლია აუჩიოთ ქართული ლარი, დავალოდოთ. აი აქ იქნებიან ადამიანები, რომლებიც ეთანხმებიან ამ ყიდვა გაყიდვას. აი სხვა შორის ქართულ სახელებსაც შეხვდებით, აი მარიამი მაგალითად, გოქსონი, ნიკა და ასე შემდეგ, მაიკოინი, უჩა. შეგიძლიათ ნახოთ ვინ რა ფასში ყიდის და ყიდულობს ვალუტას. ეს არის ერთი ეგრეთ წოდებული USDT-ს ღირებულება, ანუ კრიპტო დოლარის, რომლის ღირებულებაც მუდმივად 1 დოლარია. შეგიძლიათ ნახოთ, ანუ ფასთა შორის სხვაობა ძალიან დიდი, ფიქრობ რომ არ არის. შეგიძლიათ ნახოთ რა რაოდენობის შეკვეთები აქვს ადამიანს მიღებული, რა რაოდენობის მადგანი არის სრულად კომპლიცირებული, დასრულებული. შეგიძლიათ აურჩიოთ ნახოთ ასევე მინიმალური ოდენობა, რომელი მინიმალური ოდენობის გადაცვლასაც თანხდება ესა თუ ის ადამიანი. ბაი USDT-ს დავაკლიკოთ და საკმაოდ მარტივი პროცესია. უბრალოდ უნდა ჩავწეროთ რა რაოდენობის მიღება გვინდა და რა რაოდენობის თანხას თვითონ გავცემთ, მინიმუმი 500 ლარია როგორც ნახეთ. რა რაოდენობის USDT-ს კრიპტო დოლარს მივიღეთ, ბაი USDT-ს დავაჭიროთ და უკვე ჩვენი ორდერი იქნება განხორციელებული. მოგოცემა იმ ადამიანის საბანკო ინფორმაცია, სადაც ჩვენ უნდა ჩაურიცხოთ თანხა. ეს არის როგორც მოგახსენეთ საქართველოს ბანკი ან TBC, აი აქ გვერდით მითითებულია რომელ მათგანს თანხდება ეს ადამიანი. აი TBC ბანკი არის შედარებით, შემდგომ საქართველოს ბანკი, TBC, ორივე არის პრაქტიკულად. როგორც კი ჩაურიცხავთ, ნუ მაქსიმუმ როგორც წესი ერთი დღის განმავლობაში ჩვენი თანხა ასახული იქნება, ჩვენი კრიპტო ასახული იქნება ჩვენს ანგარიშზე. ეს არის როგორც მოახსენეთ ყველაზე იაფიანი საშუალება რომ ვიყიდოთ კრიპტოვალუტა. რაც შეეხება მეოთხე ნაწილს, ეს არის პრაქტიკულად მესამე მხარის მიერ ჩარევა. ეს არის სისტემა, როცა თქვენ აი გარკვეულ საგადასახადო სისტემებთან გაქვთ ურთიერთობა. მართალია, მაგალითად ანუ სიმპლექსი თვითონ ვთქვათ, ანუ პეხოს და ასე შემდეგ, სხვადასხვა სისტემებია. მე არ გამომიყენები არც ერთი მათგანი და ფიქრობ რომ არც არის ამ ეტაპზე, თუ კი უცხოეთში არ ბრძანდებით ან საერთაშორისო გადარიცხვებთან ძალიან აქტიური შეღება არ გაქვთ, თქვენ ეს სისტემა ძალიან ნაკლებად დაგჭირდებათ. როგორც წესი, პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ გითხრათ, პირველი ყველაზე კომფორტული, მესამე ყველაზე იაფიანი ვარიანტი არის კრიპტო შესაძენად. ბაი კრიპტოს განყოფილების შემდგომ არის მარკეტ განყოფილება.
მარკეტ განყოფილებაში უბრალოდ ნაჩვენებია კრიპტოვალუტის ფასები. არა, აქ ცოტა ბევრი რაღაცაც არის ნაჩვენები. შეგიძლიათ ნახოთ თვითონ ის თქვათ, ანუ დეცენტრალიზებული ბირჟები, რა შვება სპოტ მარკეტები, ფიუჩერსები, ახალი ლისტინგები, თუმცა ძირითად შემთხვევაში ისინი პასუხისმგებელი არის კრიპტოვალუტის ფასის ჩვენებაზე. Ну, როგორი თქვა სიმართლე, მე პირადად Binance-ის აი ამ განყოფილებას ნაკლებად ვიყენებ ხოლმე. უფრო coin market cap-ზე შევდივარ და იქ უფრო სიღრმისეულად არის ნაჩვენები, ფასები, ასევე უფრო ბევრი ფუნქცია არის კრიპტო კალენდრები და ასე შემდეგ, რაც უფრო დეტალურ დეცენტრალიზებული ბირჟების ანუ თვითონ ჩამონათვალი ახალი სისტემები, მოკლედ, უფრო საინტერესო და პრაქტიკული ვარიანტია. ამიტომ მარკეტების განყოფილებას დიდად არ ჩაუღმავდები, ფიქრობ არც არაფერი აქ ჩასაღმავებელი. ტრეიდ განყოფილება უკვე პასუხისმგებელია იმაზე, რომ თქვენ ერთი კრიპტოვალუტა გადაცვალოთ მეორე კრიპტოვალუტაში. ჩვენ როცა ვისაუბრეთ, რომ ჩვენ შეგვეძლოთ კრიპტოვალუტის შეძენა, აი აქ ჩვენი საკრედიტო თუ სადებიტო ბარათით, სამცხარო ჩამონათვალში აქ ყველა კრიპტოვალუტა არ არის. თქვენ შეიძლება ისეთი კრიპტოვალუტის შეძენა გნებავდეთ, რომელიც არსებობს ჩვეულებრივად, ანუ Binance-ის ბირჟაზე მოიძებნება, თუმცა სამწუხაროდ საბარათე შესყიდვების ჩამონათვალში აქ ჩვენ არ გვხვდება. ამ შემთხვევაში ჩვენ იძულებულნი ვართ, რომ ვიყიდოთ გარკვეული ვალუტა, რომელსაც შემდგომში გადავცვლით. ანუ ჩვენ შეიძლება შევიძინოთ მაგალითად Bitcoin USD, ანუ კრიპტო დოლარი, ან Tether-ი, ეგრეთ წოდებული ასევე კრიპტო დოლარი, ან მაგალითად BNB, Binance-ის ბირჟის coin-ი. ხოლო შემდგომში როგორც კი გვექნება ეს ვალუტა შეძენილი, შეგვიძლია ტრეიდ განყოფილებაში შევიდეთ. ყველაზე პირველი კატეგორია აღვიჩინოთ Binance Convert კატეგორია, საიდანაც აი ამ ჩვენს ნაყიდ ვალუტას უკვე გადავიტანთ იმ მეორე კრიპტოვალუტაში, რომლის შეძენა ჩვენ გვინდოდა. აი ამ გადატანა გადმოტანაში აქ ყველა კრიპტოვალუტა უკაცრავად ყველა კრიპტოვალუტა აქვს Binance ჩამონათვალი. აქ უკვე ჩამონათვალში თქვენ შეგიძლია ნახოთ თითქმის პრაქტიკულად ყველა ვალუტა, რაც კი Binance-ზე მიმოიქცევა. აქ უზარმაზარი ჩამონათვალია და თუ თქვენ კრიპტოს ყიდვაში არ შეგხვდათ ეს ვალუტა, ტრეიდ განყოფილებაში აუცილებლად შეგხვდებათ. ცოტა უსიამოვნო ფაქტი დაკავშირებული არის იმასთან, რომ მინიმუმ $20 ერთი კრიპტოვალუტა უნდა გაყიდოთ, რათა მიიღოთ მეორე კრიპტოვალუტა. ადრე 15 იყო, როგორც მაცავს. რეალურად ეს ფაქტი ცოტა ის არის, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს $5 კრიპტოვალუტის გაყიდვა უნდა და არა $20. Ну, თუმცა საერთო ჯამში ყველაზე მარტივი განყოფილება არის. კიდევ ერთხელ, ეს არის ტრეიდ განყოფილება, რომელიც აი აქ არის მოცემული და პირველივე Binance Convert სისტემა. დანარჩენ განყოფილებებს რაც შეეხება, ეს ყველაფერი, აი ფარმინგის სტრატეგი, ტრეიდინგ, გამდე, გულისხმობს სპოტ, მარჯინ და P2P თვითონ ისქვათ ან ტრეიდინგს, ეს ყველაფერი არის ასევე გადაცვლის სისტემა. ანუ ის მომენტი, როცა თქვენ გნებავთ, რომ ერთი კრიპტოვალუტა გადაახურდავთ მეორე კრიპტოვალუტაში. გასხოვით პირველი ვარიანტისაგან, აქ უკვე საუბარი არის ეს თქვათ, ანუ ფასზე. ძალიან უხშად რომ თქვათ, ეს რა არის? მაგალითად, პირველი ნაწილი Binance Convert-ი ეს ნიშნავს, რომ Binance-ი გეუბნებათ, რომ მე ჩემი კურსით გადაგიხურდავებ ერთ კრიპტოვალუტას მეორეში. ამისათვის თქვენ არაფერი არ დაგჭირდებათ. აი, დანარჩენი კატეგორიები, ეხა მარჟინალური ცოტა სხვა არის, მაგრამ სპოტი მარჟინალური ძაღათონზე და P2P ნიშნავს იმას, რომ თქვენ უფრო დაბალ ფასად გადაახურდავთ კრიპტოვალუტა. ანუ რეალური მაგალითი რო ავიღოთ, აი, მაგალითად, სავალუტო ჯიხური გვეუბნება, რომ დოლარსა და ლარს შორის მაგალითად ავიღოთ 3-0-იანი კურსია. 3-0 მაგალითად და 3-1. თქვენ თუ გნებავთ, რომ 3-0-5-ად უფრო დაბალ კურსად მოახერხოთ თანხის გადახურდავება, ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ სპოტ გაყოფილება, იგივე P2P, რაც ნიშნავს იმას, რომ უშუალოდ Binance-ის გარეშე ისევ ადამიანებს შორის მოხდება ეს კონვერტაცია და მარჟინალური, ეს საერთოდ, ანუ ეს ცოტა სხვა სისტემა არის, მარჟინალური ვაჭრობა ლევერეჯით, ეს ნიშნავს, რომ თქვენ შეიძლება საერთოდ მოიგოთ ან წააგოთ ეს ყოთან ვაჭრობაში. ყოველ შემთხვევაში, ეხლა IMF-ის ჩაღმოებას ჩვენ არ დავიწყებთ, ყველაზე მარტივი კონვერტაცია, შეგიძლიათ რომ პირველივე კატეგორიით გააკეთოთ. მოდით ესე ვთქვათ, მინიმუმ $100 ქვემოთ მე მაგალითად პირადად ძალიან დიდ აზრს ვერ ვხედავ, იმიტომ რომ კურთაშორის ხაობა დიდი არ არის. $1000-მდეც კი შეიძლება რომ Binance Convert-ი გამოვიყენოთ, თუმცა ნუ დანაკარგი შედარებით უფრო დიდი იქნება. აი $100-დან ზემოთ $1000-მდე უკვე აზრი აქვს გამოყენება საერთოდ სხვა ეს ვთქვათ მიმართულებების, რათა კურთაშორის ხაობაზე ნაკლები წავაგოთ. აი $1000-ისევით უკვე ნამდვილად გირჩევთ რომ აუცილებლად ცოტა სხვა კურსით ისარგებლოთ, რომ დანაკარგი შედარებით ნაკლები გამოვიდეს. ტრეიდი შემდგომი ნაწილი არის დერივატივების განყოფილება. დერივატივებში პირდაპირ ნახოთ ორი მიმართულება არის ყველაზე საინტერესო. ეს არის USDM futures განყოფილება და CoinM futures განყოფილება. ეს არის მომენტი, როცა თქვენ ვაჭრობას იწყებთ, მარჟინალურ ვაჭრობას იწყებს Binance-ზე. ანუ ეს არის მომენტი, როცა თქვენ Binance-ი გასესხებთ, ნასესხები კაპიტალი შეგიძლიათ შეხვიდეთ ბაზარზე, ასევე საკმაოდ დიდი თანხა მოიგოთ ან წააგოთ.
რეალურად აი ამ საკითხის შესახებ მე მაქვს ერთი საკმაოდ დიდი ვიდეო ჩაწერილი ტრეიდის შესახებ. თუ გნებავთ რომ ეს ძალიან დიდი საკითხი არის, ცლად ეს ყველაფერი თვითონ თქვა გავიაროთ, შეგიძლიათ რომ გადახედოთ ჩემს ამ ვიდეოს. დიდი ვიდეოა საკმაოდ ბევრი ფუნქციონალის ახსნით და იქ დეტალურად იქნება ეს ინფორმაცია ახსნილი და მოცემული, თუ რას ნიშნავს ტრეიდინგის მიმართულება. დღეს უფრო მეტ ყურადღებას Binance Earn განყოფილებას დავუთმობ. ეს არის კატეგორია და განყოფილება, სადაც ადამიანებს შეუძლიათ ყოველგვარი ზედმეტი ცოდნის გარეშე მარტივად შეძლონ თანხის გამომუშავება. ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის შედარებას პანაბართან მიმართებაში. აი, მაგალითად ეს არის სისტემა, როცა არ ჭირდება ადამიანს ფინანსისტობა, შეიძლება რომ მივიდეს ბანკში, დადოს თანხა, რაღაცა თანხა, მაგალითად $1000 და გახსნას ანაბარი. დაელოდოს რომ პროცენტი დაირიცხება. თითქმის იგივე სისტემა არის ოღონდ კრიპტო მიმართულებით Binance Earn განყოფილება. მოდი შევიჭრიტოთ თითოეულ განყოფილებაში. ეხლა თავიდანვე შევიძლია ვთქვა რომ აი აქ რაც არის მოცემული saving, staking, launchpad-ი, მაგალითად dual investment-ი და auto invest-ი, ეს თითქმის გადამღერება პრაქტიკულად ერთი სისტემა არის მოცემული. Binance Earn-ში პირველივეში თუ შევალთ ჩვენ, პრაქტიკულად თითქმის ყველა მათგანი რაღაცა დოზით ჩაშენებული იქნება ამ პირველ კატეგორიაში. მოდით რამოდენიმე ტერმინი გავმარტოთ. ეს არის თვითონ ვთქვათ, ანუ staking-ი, თვითონ ესე ვთქვათ და saving-ი შენახვა. Staking-ი ეს არის მომენტი, ალბათ გეცოდინებათ, როცა თქვენ აჩერებთ თქვენს კრიპტოვალუტას. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ თქვენ შეგაქვთ ანაბარზე უხეშად რო ვთქვათ, ანუ თქვენი კრიპტოვალუტა აჩერებთ მაგალითად 3 თვით, 6 თვით, 1 წლით, ანუ დამოკიდებული არის თვითონ შეთანხმებაზე და ელოდებით, რომ დაგერიცხება სარგებელი. თქვენ კრიპტოს რას უშვებო Binance? Binance იღებს როგორც ბანკი იმას სხვა საძლევის პროცენტში, ესე ვთქვათ, მოკლედ თქვენ ფულს იყენებს, ისევე იყენებ თქვენს კრიპტოვალუტას Binance-ი, ხოლო შემდგომში გირიცხავთ რევორდებს, ანუ და ესე ვთქვათ, ანუ პროცენტს გირიცხავთ, მარტო გინც გირიცხავთ მარტო ენაზე რომ ვთქვათ. Ну Binance-ის და იმ კრიპტოვალუტის შემქმნელი სისტემაც. ამ საკითხს ძალიან რომ არ ჩაუღრმავდეთ. მოკლედ შენახვით ორი ტიპი არსებობს. აი როგორც ბანკის სისტემაში არსებობს ანაბრის ორი ტიპი, ხო? ერთი ტიპი არის რომ მოქნილი ანაბარი თუ სწორად მახსო შეიძლება ვწდები და მეორე არის დახურული ანაბარი თუ რაღაცა ფიქსირებული ანაბარია. მოკლედ ერთი ნიშნავს რომ მე მაგალითად $1000 თუ მივიტან 1 წლის განმავლობაში, მე არ უნდა ვახლო იმ ანაბარს ხელი. მე დამერიცხება მაგალითად თეორიულად 10% წლიური საპროცენტო განაკვეთი, ამ 1 წლის განმავლობაში მე ის თანხა, ჩემი $1000 არ უნდა გამოვიტანო. ბანკმა უნდა იცოდეს რომ $1000 ჩემგან შენახული ექნება მას. მეორე არის მოქნილი ანაბარი, როგორც ვიცი თუ მოთხოვნამდე ანაბარი ქვია, რაც ნიშნავს იმას რომ მე შეიძლება ეს თანხა შევიტანო, მაგრამ ბანკს უთხრა რომ ჩემი ეს $1000 მე შეიძლება ორი კვირის მერეც დამჭირდეს იქიდან რაღაცა თანხა. მოკლედ მე ჩემი ანაბრიდან შემიძლია ნებისმიერ წამს ავიღო თანხა, მე უკან დავაბრუნო. მოკლედ მოქნილად გამოვიყენო, ანუ როცა მჭირდება ავიღო, როცა მჭირდება დავაბრუნო ეს თანხა. პროცენტი რა თქმა უნდა დამერიცხება, ოღონდ რა თქმა უნდა პროცენტი უფრო დაბალი არის აი ამ უკანასკნელ შემთხვევაში, როცა მე თანხის აღების უფლება მაქვს ჩემი ანაბრიდან, ვიდრე იმ შემთხვევაში თუ კი ბანკს ვეუბნები გარანტირებულად რომ ერთი წელი მე ხელს არ ვახლებ ამ თანხას. მოდით ახლა ეს ყველაფერი Binance-ის სისტემაზე გადმოვიტანო. რა ხდება აქ, რა არის ნაჩვენები? Locked staking-ი. ეს არის სწორედ ჩვენს ენაზე ანაბრის გახსნის პროცესი, როცა ჩვენ ხელს არ ვკიდებთ ანაბარს. ანუ ლოკით ჩაკეტილი თვითონ სისტემა. ჩვენ ვეუბნებით Binance რომ Binance-ო, მე ხელს არ ვახლებ ამ თანხას რაღაცა პერიოდის განმავლობაში. პროცენტებსაც თუ დავაკვირდებით, მაგ არის მოცემული გარკვეული თვითონ ვთქვათ, ანუ პროცენტები. მოდით შევიდეთ, აი აქ არის duration-ი, ანუ ხანგრძლივობა მოცემული. ერთი კითხვა იცმება რომ ეს პროცენტი რომელიც არის მოცემული, ეს არის წლიური საპროცენტო განაკვეთი. 90 დღე ნიშნავს რომ 90 დღეში დაგერიცხებათ 11%. ეს ნიშნავს რომ წლის განმავლობაში გერიცხება თქვენ 11%, ხოლო წელიწადი არის 360 დღე. 360 დღიდან 90 დღეს რამდენი პროცენტის მოუწევს, ანუ იმდენი პროცენტი დაგერიცხებათ თქვენ. სისტემა მარტივია. უბრალოდ stake-ში უნდა შევიდეთ, აი აქ ახალი ფანჯარა გაიხსნება. ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ შესაბამისი თვითონ სისტემა, ანუ 30 დღე გავაჩერო, 60 დღე, 90 დღე. ნახო ასევე პროცენტები როგორ იცვლება. დავეთანხმო ეს თქვათ აი ამ ყველაფერს და კონფირმაცია გავაკეთო. ოღონდ რა თქმა უნდა მანამდე ეს კრიპტოვალუტა უნდა დავდო მე და გავაჩერო. ანუ ეს კრიპტოვალუტა ავიღო. მე მაგალითად აი ადამ აქვს 8 ცალი, აქ მინიმალური არის, ამეთ თანხა არა, მინიმუმი არის 0.001. შეიძლება. კონფირმაციას და დავაჭერ, მოდი დავაჭერ, არაფერი დაშავდება და ჩემი თვითონ ესე ვთქვათ ეს 8 ადამ ანაბარზე გავუშვი მე მარტივად რომ ვთქვათ.
აქ არის სხვა ვალუტებიც ასევე, მაგალითად, ნუ რა ვიცი, სანტოსი ეს რაღაც ახალი ვარიანტია, სადაც საინტერესო არის. შეიძლება ვნახოთ, ესე ვთქვათ, ეს მაგალითად გაყიდულია უკვე, კარგი პროცენტი იყო და როგორც ჩანს უკვე ამოიყიდა. შეიძლება ნებისმიერ მათგანში შევიდეთ მაგალითად, ვნახოთ და ასე შემდეგ. Ну, მოკლედ, ეს არის ყველაზე მარტივი თვითონ ეს ვთქვათ, ანუ ვარიანტი. ესე ვთქვათ, ანუ სტეიკინგის. Არის ასევე დეცენტრალიზირებული სტეიკინგი. დეცენტრალიზირებული სტეიკინგი თითქმის იგივე არის თვითონ ეს ვთქვათ, უბრალოდ გარკვეულწილად ცოტა მეტი რისკი არის ამასთან დაკავშირებით. შეგიძლიათ გადახედოთ, ესე ვთქვათ, სისტემა იგივე არის აბსოლუტურად. შეგიძლიათ ნახოთ დღეების ოდენობა, მინიმალური თანხა, თუ რა თანხის გაჩერება შეგვიძლია ჩვენ თვითონ ეს ვთქვათ, ანუ ანაბარზე და მსგავსი სისტემით ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა მუშაობა. აქ ახლა ყველაზე მთავარი რისკი ამ ყველაფერში რაც არის, არის უშუალოდ კოინის ფასი. თუ კი მე მაგალითად მერიცხება შეიძლება წლიური 100% ჩემს კოინზე, ჩვენ მაქვს გაჩერებული, თუმცა თუ კი კოინის ღირებულება 1 წლის განმავლობაში იმდენად შემცირდა, რომ აზრი დაეკარგა პრაქტიკულად იმ პროცენტებს, ნუ ამ შემთხვევაში მე შეიძლება წაგებაში წავიდე. შეიძლება მაგალითად კოინი შეიძლება ღირდა $100, მე წლიურ 100%-ად მაქვს დასტეიკებული, ანუ გაჩერებული ეს ჩემი კრიპტოვალუტა. შემდგომში გავიდა დრო მაგალითად 1 წელიწადი და 1 წლის განმავლობაში მაგალითად 200% ძალიან უფრო მეტად განიცადა თვითონ ეს ვთქვათ, ანუ ინფლაცია. ფასი თუ იყო თავიდან $100, დღეს უკვე გახდა მაგალითად $10. კი, მე მექნება ორჯერ მეტი ის კრიპტოვალუტა, მაგრამ ღირებულებაში უკვე 2 ცალი კრიპტოვალუტა, 2 ცალი კრიპტოვალუტის ღირებულება გამომივა $20. მე გადახდილი მაქვს $100 იმაში, ანუ პრაქტიკულად მე წაგებაში ვარ. Ну, აქედან გამომდინარე, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს სისტემა, ოღონდ როგორც კი ეს დღე კიდევ არაერთხელ ვიტყვით, თავისი ფინანსური რისკები არის. თუმცა ეს არის ყველაზე მარტივი მიმართულება. უბრალოდ შევიტანთ ანაბარზე და დავოლოდებით თვითონ ეს ვთქვათ, ანუ დარიცხვას. აქ ძალიან ბევრი ვარიანტია, Binance Earn გაყოფილებაში ეს არის saving-ი, staking-ი, ну, ლოჯპადი რო უკაცრავად როცა ახალი კრიპტოვალუტები იმონჩება, თუმცა სისტემა ისევ და ისევ იგივე არის აბსოლუტურად, ანუ მოქნილი ანაბარი, როცა შეიძლება რომ მანამდე მოითხოვოთ თანხა, გააჩეროთ, ჩაკეტოთ ანაბარი და შეადგინოთ გეგმა თუ რა დროის განმავლობაში გნებავთ აი ამ თქვენი სარგებლის მიღება და რამდენი ხანი იქნება გაჩერებული თქვენი კრიპტოვალუტა. ენ განყოფილების შემდგომი განყოფილება არის ფაინენს განყოფილება. ეს კატეგორია საქართველოში არ მუშაობს. აქ არის რომ თქვენ შეგიძლიათ ბაინენს ბარათი მიიღოთ, ასევე კრიპტო სესხი აიღოთ, ძალიან კაი რაღაცებია, მაგრამ სამწუხაროდ ჩენი რეგიონი ჯერჯერობით არ არის ჩაშენებული ამ სისტემაში. თალკი არის NFT, NFT სისტემას ეხლა სამწუხაროდ ჩვენ ვერ გავulit, როგორც დაახლოებით აი OpenSea, IOI მაგალითად, Magic Eden და ასე შემდეგ, სხვა სხვა ცნობილი თვითონ ბირჟები, დაახლოებით იგივე სისტემის დანერგვას ცდილობს ბაინენსი. თუმცა ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე NFT მიმართულებით დიდ წარმატებას ბაინენსი ვერ აღწევს. ნუ კიდევ ერთხელ ეს ჩემი პირადი აზრია. გაცილებით დიდ წარმატება უფრო სხვა ბირჟებმა მიაღწიეს ამ პერიოდში. შემდგომი განყოფილება უკვე არის wallet-ის განყოფილება. ეს არის ჩვენი საფულე. ეს არის სწორედ კატეგორია, საიდანაც ხდება თავიდან ბოლომდე ფინანსების მართვა. ადამიანმა შეიძინა თვითონ ეს ვთქვათ კრიპტოვალუტა და შემდგომში სად არის ჩემი კრიპტოვალუტა? იბნევა. ყველაფერი არის მოცემული აი ამ საფულეების ნაწილში. ამ საფულეში არის თამოყრილი თქვენი კრიპტოვალუტა. ოღონდ რაში გვჭირდება ჩვენ ამდენი ჩამონათვალი საფულების? წესით ვიაზრებთ, რომ საფულე 1 უნდა იყოს. სამწუხაროდ ბაინენსს ცოტა სხვანაირი მიდგომა აქვს ამ კუთხით. ცოტა უფრო გაართულა ეს ყველაფერი. პირველი, ეს არის საფულის overview განყოფილება. აქ არის პრაქტიკულად ყველაფერი, ყველა ის თანხა, რომელიც ჩვენ გვაქვს აღებული. ანუ საფულები ბაინენსმა დაყო რამოდენიმე ნაწილად. ჩვენ რო შევდით მაგალითად earn განყოფილებაში, ანუ თანხის გამომუშავების განყოფილებაში, თქვენ თუ გნებავთ რომ თანხა გამოიმუშაოთ, თქვენ შეგიძლიათ რომ თქვენი ძირითადი საფულიდან თანხა გადაიტანოთ აი ამ earn საფულეში. ანუ პრაქტიკულად ბევრი საფულე გააკეთა თვითონ ეს ვთქვათ, ანუ ბაინენსმა, სადაც თქვენ შეგიძლიათ აკონტროლოთ თქვენი ფინანსები. პირველი, ეს არის overview ყველა საფულე ერთად თავმოყრილი. Fiat and spot საფულე, ეს არის უხეშად რომ ვთქვათ საბაზისო საფულე. ანუ თქვენი ძირითადი პირველადი საფულე, სადაც თავს მოიყრის თქვენ მიერ აი აქ ნაყიდი კრიპტოვალუტები და სწორედ აი ამ საფულიდან შემდგომში თქვენ შეგიძლიათ ეს კრიპტოვალუტა გადაიტანოთ, როგორც მაგალითად სავაჭრო საფულეზე, ასევე earn საფულეზე, ну, ასევე სხვადასხვა, მოკლედ, ნებისმიერი სხვა მიმართულებით. მოკლედ, პირველი, თუ გინდა რომ ნახოთ ნაყიდი კრიპტოვალუტა სად მდებარეობს, უბრალოდ Fiat and spot განყოფილებაში უნდა შევიდეთ. აი აქ ჩვენ გვექნება ჩამონათვალი იმ თანხების, რომლებიც ჩვენ გვაქვს კონკრეტულად ამ საფულეში. აი აქ ნუ საბაზისო საფულია, აქ როგორც წესი მოცემულია ის კრიპტოვალუტები, რომლებიც თქვენ გაქვთ შეძენილი, ესე ვთქვათ, აი აქ ნაჩვენები არის, ბალანსი ხო ჰაიდენი არის, ჯობია, ესე იგი ნაჩვენები არის ის კრიპტოვალუტები, რომელსაც მაგათად მე ვფლობ, მაშინ შეგვიძლია ნახოთ, რეები მაქვს, რეები მომწონს. ეს არის საბაზისო
საფულე, სწორედ აქედან შემიძლია მეხლა გადავრიცხოთ ანხა სხვა საფულეზე. ეს საფულები რეებია. შეიძლება იყოს მაგალითად მარჯინალური ვაჭრობის საფულე, ეგრეთ წოდებული ფიუჩერსების თვითონ საფულე, Binance Earn-ი, რა ჩვენ გავიარეთ, თუმცა აქ შეიძლება პირდაპირ თვითონაც გადმოიტან გადაიტანოს ესე ვთქვა სისტემა ეს თანხები და ხო, Funding Wallet-ი, Vanilla Option-ი და ასე შემდეგ, ეს უკვე სხვა მიმართულება. მოკლედ, აი აქ არის ჩვენი თანხები თამუყრილი. გადატანა გადმოტანა ხდება თვითონ ეს ვთქვა აი აქედან, გადატანა გადმოტანა აი ამ გაყოფილებიდან, კონვერტაცია აქვე თვითონ დაკონვერტება, თვითონ withdraw გაყოფილებიდან შეიძლება გადავიტანო, გადმოვიტანო თვითონ ესე ვთქვა ტრანსფერიდანაც ასევე და აი აქ ნახოთ ჩემი ტრანზაქციების ისტორია. ბოლო ნაწილს რაც შეეხება, ეს არის ორდერების განყოფილება. ეს არის განყოფილება, თუკი თქვენ ვაჭრობთ ან რაიმე აქტივობას ახორციელებთ Binance-ზე, ეს ყველაფერი იქნება აი ამ კატეგორიაში მოცემული. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ მაგალითად spot ორდერი. Spot-ი ძალიან უხეშად რომ თქვათ, ეს არის საბაზისო თვითონ თქვათ ან ორდერი. Marginal-ური ორდერი, ეს არის leverage-ით ეგრეთ წოდებული marginal-ური სისტემით ვაჭრობის ორდერი, ანუ იმაზე, რაზე ჩვენ დიდი ვიდეო გვაქვს ჩაწერილი და არ ვისაუბრებ, ეს derivative-ების USDN futures და coin futures განყოფილებას ეხება პრაქტიკულად. ეს არის სესხების მიმართულება, რაც საქართველოსთვის როგორც ვიცი ჩაკეტილია სამწუხაროდ და ისტორია თქვენი კონვერტაციების როდის რა, რაში გადაახურდავეთ, შეგიძლიათ სწორედ აი აქ იპოვოთ. ბოლო ნაწილში უკვე არის ინფორმაცია თქვენ შესახებ. აი აქ არის ეგრეთ წოდებული თქვენი თვითონ განყოფილება user-ი მოცემული. თუ აქ ვერიფიცირების ღილა კი არ გაქვთ აღნიშნული, ეს ნიშნავს რომ თქვენ არ ხართ ვერიფიცირებული თვითონ თქვათ ანუ მომხმარებელი. მეგირჩიოთ რომ აუცილებლად გაიაროთ ვერიფიცირება, ეს შეიძლება მეგონი იდენტიფიცირების განყოფილებიდან არის აქ მოცემული. დეშბურდში ზოგადი ინფორმაცია არის თვითონ ვთქვათ, ანუ ნაჩვენები თქვენი სისტემის შესახებ თვითონ ესე ვთქვათ. ასევე იდენტიფიცირების გრაფა აქ არის, შეგიძლია სრული ვერიფიცირების გაკეთება. მე ვარ რეგულარი user-ი ეგრეთ წოდებული, რაც ნიშნავს, რომ თუ სწორად მახსოვს, შემიძლია დაახლოებით შემიძლია $50,000 ტრანზაქციები ვაწარმო ყოველდღიურად. არ ვიცი, სხვისი არ ვიცი და პირველად ჩემთვის სრულიად ნორმალური ვარიანტია მისაღები არის. შეიძლება რომ სრული ვერიფიცირება გაიაროთ, რომლითაც დამატებით მიიღებთ შემოსავალს. ძალიან საინტერესო არის ეგრეთ წოდებული რეფერალების განყოფილება, რომელსაც ნუ მე დიდად არ ვახორციელებ ხოლმე, თუმცა ნუ რეგისტრაციაში თუ გამოიყენებთ, შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ, რატომაც არა. ეს ნიშნავს რომ თუ კი ადამიანები დარეგისტრირდებიან თქვენი ლინკით, ამ შემთხვევაში ისინი ივაჭრებენ, თქვენ დაგერიცხებათ გარკვეული ბონუსები, თუმცა იმისაც რათა თქვენ შეძლოთ ჩართვა Binance-ის რეფერალ სისტემაში, ამისათვის თქვენ უნდა გქონდეთ გარკვეული რესურსი, იმისათვის რათა თქვენ უხეშად რომ ვთქვათ, ანუ ღირსი იყოთ იმისა, რომ Binance-ის რეფერალური სისტემის აქტივისტი გახდეთ. რო გითხრათ სიმართლე, ჩემი გამომშვებელს რომ გადავხედოთ, ძალიან ცირია, მე რეფერალებზე არ მუშაობ. ჩემი მიზანი არის რომ ნაცა ჩემი მოგზალებული გამოცდილება გაგაცნოთ. ჩვენ გვაქვს ასევე სასწავლო კურსებიც, ჩვენს არხზე ატვირთული არის ინფორმაცია, სხვა შორის ჩვენს ლინკიც იქნება მითითებული, თუ გეკნებათ სული შეგიძლიათ გაეცნოთ, დარეგისტრირდეთ, სანამ კურსი დაიწყოთ ხება ყოველთვის ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული გაცნობითი ხასიათის შეხვედრა, სადაც ადამიანებს ვესაუბრებით, თუ ჩვენ რა გაგუკეთებია, რა გვინდა ვისწავლოთ, ასევე კარგი ინფორმაციის გადაცემას ვთვლილობ, ხოლო შემდგომში შეიძლება ეს კურსი თქვენ თქვათ ანუ დაიწყოს. კურსის დეტალებს ძალიან არ გავახმოვანებ ამ ვიდეოში, ეს არაა ჩემი მიზანი, თუ იმას სურვილიაც ამ ინფორმაციის გაცნობის საშუალება რა თქმა უნდა არსებობს ქვემოთ, ესე ვთქვათ. ჯამში მეგონი სულ ეს იყო. ეს არის Binance-ის ბირჟა, ბირჟა რომელიც არის ყველაზე დიდი ბირჟა, ჩინური ბირჟა, სადაც მიმოიქცევა ყველაზე დიდი რაოდენობით თანხები. რომ დარეგისტრირდეთ სისტემაში, არ ვიცი, საპორტთან კომუნიკაციაც ნორმალურად მიმდინარეობს. ვერ გეტყვი თუ რამე დაგჭირდათ, შეგიძლიათ მიწეროთ. ცოტა რთულ საკითხებზე უჭირცხვათ შორის ძალიან კომუნიკაცია, თუმცა აქვთ ძალიან კარგი სისტემა დონეების მიხედვით, ანუ თუ კი პირველი საპორტი ვერ ცემთ პასუხს, მზად არის რომ მე გადაგამისამართებ უფრო სერიოზულ დონესთან, ეხა ველოდები მე მაგას უსტად, და უფრო ესე ვთქვათ პროფესიონალი გაქცემთ, ესე ვთქვათ ამ შეკითხებზე, თქვენ შეკითხებზე გაქცემთ ანუ პასუხს. ეს ყველაფერი აი ქარი საპორტ გრაფაში მოცემული, ოღონდ ცოტა აგვიანებ პასუხებს. მარტო შეკითხებს მარტო სვამენ. თუ რაიმე შეკითხვა გექნებათ, ხოთ რომ ვიდეოს აღწერილობაშიც დაწეროთ, მე პასუხობ ხოლმე რა თქმა უნდა თქვენს კითხვებს. ასევე ჩვენს Facebook ჯგუფში შემოგვიერთდით, სადაც ამ პასუხებზეც რა თქმა უნდა სიამოვნებით ცენტ პასუხებს, პლუს კარგ სტატიებს დებთ და მინი პატარა ვიდეოებს, რომელიც ეხება Binance-ზე თვითონ ისე ვთქვათ მუშაობას. და ჯამში გირჩევთ დარეგისტრირდეთ, ნახეთ, გამოიყენეთ Binance-ის ბირჟა, გაეცანით კრიპტოვალუტებს, იმიტომ რომ ძალიან ძალიან მაგარი ახალი ტექნოლოგიები იბადება, რომლებიც აუცილებლად შეცვლის ჩვენს ყოველდღიურობას. და თუ კი ამაში ჩვენ უფრო ადრე გავერკვევით, ვიდრე ყველა სხვა დანარჩენი, პრაქტიკულად ამ დიდი რაოდენობა ადამიანების, ფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი იქნება. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამდენი ხანი ნახევარი საათი თითქმის ჩემთან ერთად ხართ. გისურვებთ წარმატებებს და ბევრი კრიპტოს გამომუშავებას Binance-ის და არა მარტო Binance-ის ბირჟაზე. დროებით.